მოჭიდაობაში ყველა თქვენთაგან ძალიან დიდი მადლობა აქტიური მონაწილეობისათვის, ბრძოლისათვის, შრომისათვის. ერთი წამით რა ფულთი მე ვითამაშოთ რა, დავასრულოთ რა. და ალბათ ამეთ ახმებით რომ იცუყურებდა დღევანდელ ღონისძიებას, საკმაოდ დიდი აზარტი იყო, ძალიან დიდი მოტივი იყო. მე პირადად ბევრი სპორტსმენი ამ ერთ თვეში გაზდილიც კი მეჩვენა, ძალიან ბევრი კარგი ილეთი გაკეთდა, ძალიან ეს როიტყვიან შემართებაც კარგი იყო. სამწუხარო ფაქტიც მოხდა, თუმცა ღმერთმა მისცეს ჯანმრთელობა იმ სპორტსმენს, დაზღვეული მსგავსი ტრავმებისგან სამწუხაროდ ვერ ვართ, არ ვართ, უფრო ვერ ვართ. და არც გვაქვს თვითმიზანი არ არის რომ ასეთ რაღაც მოხდეს, სულელი უნდა იყოს, ხო? დანარჩენი იყო ყველაფერი, მე ვფიქრობ საკმაოდ ლამაზად. ვიწყებ დაჯილდოებას აჯანყების ქართული ჯილდოების ფედერაცია. ბავშვებო, ერთი წამით გაჩერდით, გეხვეწებით რა. რა მოხდა მართლა, რა მოусმინოთ რა. ჩვენს დავიღალეთ, ხო, აღარ ყოფნის ნერვი რა. ვიწყებ დაჯილდოებას ფედერაცია საბადიო სიგელებით, მედლებით და თასით აჯილდოებს. დღევანდელ მოეცაში ერთი წამით რა. ბანჩო აბაშიძე მესამე ადგილი. რაულ ხიმშიაშვილი მეორე ადგილი. ეს არასწორად არის დაწყობილი, ხო? პირველი, მეორე, მესამე აქეთ უნდა იყოს. მესამე აქეთ უნდა იყოს მეორე. ბანჩო აბაშიძე, რაულ ხიმშიაშვილი და ამ წოლით კატეგორიაში პირველი ადგილი დაიკავა, არიცი ცინცაძემ. მივესალმოთაში დაუკრათ და აჯილდოებს შუახევის კომპლექსური სასპორტო სკოლის დირექტორი ბატონი ამირან დავითაძე. მე ვარ, გავეხმაროთ რა. დირექტორს მოადგილეო კაცავა. ჩემი დგა კამერის. ზურგიდან არ გადავალდა. შემდეგ ზურგიდან არ გადავალდა. არა, მე შენ ჩავდი. დათო მოეს და იქინე. დათო. აი დაიმო. 25 ხარ. შევცვალო? შე რომელი მოხდა? კომპლექსში დაუკარ. მიულაცო, მიულაცო. მეხრა ჩადეგი და ფოტოები და ნაშევა მოგძალე. ყველა ასეთ იმაზე პროცესი მოაწერეთ მიდი ყველა. არა, რა დასრულდება ჩადეგი. მოაწერეთ. მიდი ზა. შეიძლება ბავშვები გაიჩინოს. უკან ბავშვი და ახლა გადაიჭი. ოჟა 15 კილოგრამი თი კატეგორია მესამე ადგილი კობა გოგოაძე. ხო, ცოტა უკან აი მასე რომ არ გამოიწა. აი საკმარისი. მესამე ადგილი კობა გოგოაძე. მეორე ადგილი ანრი ბოლქროძე. და პირველი ადგილი ნიკოლოზ აბაშიძე. მივესალმოთ და აჯილდოებს ბატონი ნოშევა დავითაძე. მე ეს ენა სიმბოლურად არ ემრჩევია. აქ არც ერთ მონაწილეს არ მიცნობ. მხოლოდ მთავარსაჭირო კოლეგიას ვთხოვ, რომ ყველაზე მეტი პიროვნება, რომელიც წელით კატეგორიაში იქნებოდა, იმ წელით კატეგორიას დავაჯილდოებით. აგი მაგ. აი, თას
ასო დაიკავე პლის სპიკერი არჩე სადაც ორისების საწერია შემოვა აიო მიერ სალმოთ გამარჯვებული გააზრია ლადოს მედალი და იმას აულეთ და გავატან ბიჭებს რა. ჰა? ლადო ხო წევიდა. ი თქვა ვიღაცა დგება აქ. ხო, იგი ის ადგილი რა არ თავზე წავიდა. 40 კილოგრამი წონი გორია მესამე ადგილი ბექააბაშიძე. მეორე ლადო პუტკარაძე მეს პირველი ადგილი საბა სოლომონიძე. დააჯილდოვებს ჯუმბერ ვაშაკბაძე ჩვენი მწვერი და ჩვენი ფედერაციის წევრი მეგობარი კოლეგა. იგერ გას ბიჭო გას რა გინდა და გას რა მნიშვნელობა რა მნიშვნელობა აქვს და მოგწია რა არის ხელი რომ იყიდა არა არა მეორე მიკინა და იმის მაგი რაც არის რომ არა რა მნიშვნელობა აქვს და მოგწეს ასე მე და არა ხერმა მითხრა იქ რომ ძღოლი გააფხიზლაო იმან მოიტეხა ხელი და ყველანი მაგლად გადგაიცა რა მისი გაიგე ის ფინალში იყო ეს მეგონი ეს კაი კაი სკოლი რო გააფხიზა ხელი რო არა იმას ფაქტი ხო ხო და ყველა უნიმაში ჯერ თვითონ უნდა აცერეთ 45 კილოგრამი წონეთი კატეგორია მესამე ადგილი ცოტნე მახარაძე მეორე ადგილი უჩა აბულაძე პირველი ადგილი ალეგო ცეცხლაძე დააჯილდოებს შუახევის მუნიციპალიტეტის მერის განათლების კულტურის სპორტის ახალგაზრდობის და ტურიზმის და ასე შემდეგ სამსახურის უფროსი ბატონი ფრიდო დავითაძე მიესალმოთ არში დაუკრათ მეგობრები წონითი კატეგორია ეს რამდენი გიგაზაფს უფუტკა ეს შუახევია თობა და მოდი შუახევს დავაჯილდოვებია კი ლევა შენ დააჯილდოვებდი ფუტკარაძე ოთარ მოდი შენ მესამე ადგილი ლუჩ რიჩარდ რიჩარდ ფუტკარაძე მეორე ადგილი ნუმერაციები დავნიშნეთ გიგა პირველი ფუტკარაძე და პირველი ადგილი გიგა მეორე ფუტკარაძე. დააჯილდოებს ქართული ჯიდოვის მერე სპორტო სკოლაში და ასევე ქართული ჯიდოვის მერე შუახევში ბატონი ოთხი სპორტი. დააჯილდოებს ესე დინამიკა რატო შვებიში რომ აქ იმას ეტაკე აი ესე ჩუმი მავნებელია. მე მამა იმენა ჩუმი მავნებელია. გელა გადიცეთ რა.
ასე გამჩენი სადაც ერთი გასავალ საქსან და ნუ თენდებოდა და ავტობუსი შეეშალა უყური ავტობუსი ამოატიმტივებენ რომ შუახევის ეს ტურნირი გამარჯვო. აი ასე რამდენი შეხვდება. ისე რომ ვარ ფოტოები ახაცა და იწვია და მომიცი. მოდით ხელი მოაწერეთ. მოდით ხელი მოაწერეთ. ყველა მოდით ხელი მოაწერეთ ბიჭო, რითხვი გაიგეთო. თუ ჩაგიქრება 1924 ბაბუაჩების დაბადების წელი მაკვიდით. აგი უნდა მოაწერეთ. გიგო. ბაბუა მესამე ადგილი 55 ლევან ავდგინიძე მესამე ადგილი 55 ლევან ავდგინიძე მეორე ადგილი ლუკა შაქარაძე პირველი ადგილი ლუკა კაკალაძე ლუკა მოდი ერთ დაჯილდოვეს ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ბატონი ბადაური ოთხეფელი მაი მე გამიჩნდი მიერძოდი რა შაქარაძე მაი ბატონი შავარ და ვარდის მომდე ალუხი კაკალაძის შობელი. ორ შობელს დავაჭრე. თქვენც მოდით რა, კაკალაძის შობელი, მოდით თქვენ ფეშვილთან აქა ფოტო გადაგ, მოდით რა. მერეთ. დადეკის ფეშვილი. მოშლევა. მოდით. ეს სამოციე წასულა მოშტას. ლევა, მოდი, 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 მოდი რა. ადავე ფარტის. სამოცი კილოგრამი წონითი კატეგორია მესამე ადგილი ლაშა დიასამიძე მეორე ადგილი დავით ჯაფარიძე პირველი ადგილი ნიკაში ხიმშიაშვილი და ჯილდოვებენ ბატონი მიხეილ კოჩალიძე და გრიგოლ შანთაძე ბატონი გრიგოლ შანთაძე არა მაი არა გამო რიჩარდ გამო ნიკა მაგ ყველას თავისი აწერია ბებას დავეხმაროთ ზურგიდან ფოტოები არ გამო ბალადეც დავით ჩემ მომავალში ჩემპიონი გახდები ეს უკვე მეორე სევიდა მაი ბიჭი მე მაიხედა იმას გაყვა რა მოი. მე აკეთებია არკადი სანდანოს წერეთო. აა ერთი დაგჭირე. მე აკეთებია. ხელი მოაწერეთ მოდით. გადმოდი ჯერ ერთი წამით რა. აბსოლუტური წონითი კატეგორია მესამე ადგილი სოსო ზოიძე. მეორე ადგილი თამაზ დიასამიძე. ზოიძე ან. და პირველი ადგილი არის ზოიძე და აჯილდოებენ. ჯემალ. კაკალაძე, კეკელიძე და გურამ კაკალაძე. ზოიძე. ჩემპიონ. აშო.
ეს ისი ბანდობენ და ყველა სასო ყველა გიგი ჩიჩო მიგო და ჩიჩო აი მაგა გალმიხიო ცაზე რა ხოშავას რა ყველა თავიდან შედაჩი ვიდო მი და არკა შაბანია და უკანია ბოლოს რა ქანა კომედი სტარტი და ისარება તો არის ძიდა დია მიჩო დაუღოს ჩეს წაი რა კაში მომიწა სამი ძიძინე და ეხლა თქვენ არ დაიშალოთ ეხლა მოდით და ყველა მერთან გადავიდეთ ყველა თასი ვენდალის იგერი ყველა მონაწილე ყველა მოწიდავე ყველა მომიდეს ყველა სულაცი გადავიღოთ მოდი ბიჭებო ოთა მოდი არა ყველა მოდი ყველა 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 მოდი ბიჭებო თასი ჩავჭე დი მაგადონა მიდი ჩამოი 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 ჩახე შვილი არა ვაშენის შვილო ბიჭო დაიწყე სიმონ ჩამოი გაუძახე აგი და არ გამოჩი. საერთოდ მოდა გადაიგე მოდი ბიჭო. კაი გაფში რა რამდენი გადაიგე. და მანო ყველა შეიძლება მოდი დავწერო. აბსოლუტური გამოჩი.